ერთადერთი და ყველაზე ღირებული რესურსი ნებისმიერ იდეისა და საქმის განსახორციელებლად, რომლის კომპენსაციაც შეუძლებელია, არის ადამიანური რესურსი. ადამიანზე უფრო მნიშვნელოვანი თემა არ არსებობს. რაც არ უნდა გავაკეთოთ, სადაც არ უნდა გაგვიყოს ბედმა, მაინც მოგვიწევს ადამიანებთან ურთიერთობა. ისწავლო ადამიანების გაგება გადამწყვეტი ფაქტორია ცხოვრებისეული მიზნების მისაღწევად. სამწუხაროდ ხდება, რომ ჩვენ გარშემო ადამიანები არაადეკვატურად იქცევიან. როგორ გავუგოთ იმათ, ვისი გაგებაც თითქმის ძალიან რთულია? რატომ ხდება, რომ ზოგი ადამიანი ძირითადად დუმს, ზოგი კი არასოდეს ჩუმდება? რატომ ამბობს ზოგი ყოველთვის სიმართლეს, ზოგი კი არასდროს? რატომ მოგვწონს ზოგიერთი და ზოგი კი საერთოდ არა? როგორ მოვიპოვოთ კომუნიკაციის უნარები სხვადასხვა ტიპის ადამიანებთან? წიგნში „იდიოტები ჩვენ გარშემო“ შეკრებილია უნიკალური მასალა იმის შესახებ, თუ როგორ სწორად აღვიქვათ სხვადასხვა ტიპის ქცევის მქონე ადამიანები და როგორ შეიძლება დავამყაროთ მათთან ეფექტური კომუნიკაცია.